როცა ჩვენ საუბრობთ ღმერთზე, ღმერთი ყოველთვის ქრისტიანისათვის განიხილება მის განკაცების კონტექსში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ღმერთი ყოვლის შემძლე და ღმერთს უნდა დამიფაროს და აბა როგორ და ანუ გარე ავტორიტეტი და უნდა დამსაჯოს და თუ უცუდათ მოვიქცევი და თუ კეთილი ვარ დამეხმარება და ასე შემდეგ. ღმერთი ყოველთვის ჩვენს მიერ განიხილება განკაცების კონტექსში. ღმერთი განკაცდა შესაბამისად, მე უნდა ის დავინახო, იესო ქრისტე უნდა დავინახო როგორც ღმერთი და მისგან მივიღო ის სწავლება, რომელიც მან გაახმოვანა. მაგალითად, ისწავლეთ ჩემგან შვიდვარდან დაბალგულითა და ბევრი სხვა ნიუანსი, რომელიც სახარებაში კარგად არის გადმოცემული. ანუ ჩემი ღმერთისადმი ხედვა უნდა ეფუძნებოდეს არა ჩემს რელიგიურობას, არამედ ან არამხოლოდ ჩემს რელიგიურობას, არამედ სახარებას. ადამიანები რომოდიან და საუბრობენ თითქმის ყველა, ვინც შეცდომას უშვებს სულიერ ცხოვრებაში, მთავარი მიზეზი არის ის, რომ მათი ცნობიერება არ არის თანხვედრის სახარებასთან. ეს თითქმის ყოველთვის ასე ხდება. ადამიანის საკუთარი სიმართლით, საკუთარი ხედვით, საკუთარი გამოცდილებით, საკუთარი რელიგიურობით, საკუთარი პრინციპულობით, საკუთარი და ასე შემდეგ და რაღაცას ამტკიცებს, რაღაცა უნდა, რაღაცას ითხოვს, რაღაცისკენ მისწრაფის და ეუბნები, ეგ ქრისტიანობა არ არის. და ეს ემართებათ, იმიტომ რომ კონტროლის მექანიზმი არ არსებობს. არ ვაკონტროლებ საკუთარ თავს სახარების მიხედვით.